ჩვენთვის ამედისნო რუბრიკაში დღეს ვისაუბრებთ რა უპირატესობები აქვს ციფრულ ხელოვნური ინტელექტით აღჭურვილ სამი ტესლა MRT აპარატს. როდის ინიშნება კატე და რა შემთხვევაში უპირატესი MRT კვლევა. ვისაუბრებთ ქირურგიის ეროვნული ცენტრის კლინიკა ახალი სიცოცხლის რადიოლოგიური სამსახურის ხელმძღვანელ თამას ჯავაშვილთან და ევროპის რადიოლოგთა ასოციაციის წევრთან, თბილისის სამედისნო აკადემიის ლექტორ, კლინიკა ახალი სიცოცხლის რადიოლოგ გიორგი ფიფიას. რეგალიები სიცოცხლე ამათ თუ არ მოусმინეთ გამარჯობა. რა სიახლეები არის თამას რადიოლოგიური მიმართულებით ახალ მოგესალმებით პირველში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და თქვენი დროის დათმობისთვის. გაგეცნობით, მე გახლავარ თამას ჯავაშვილი, ქირურგიის ეროვნული ცენტრის კლინიკა ახალი სიცოცხლის რადიოლოგიური სამსახურის ხელმძღვანელი. კლინიკა ახალი სიცოცხლეში გვაქვს ძალიან კარგი და სასიამოვნო სიახლე პაციენტთათვის. კლინიკამ შეიძინა უახლესი თაობის გერმანული ფირმის წარმოების სიმენსის ფირმის სამი ტესლა სიმძლავრის სრულიად ახალი ციფრული ხელოვნური ინტელექტით აღჭურვილი მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფი და უკვე რამოდენიმე თვეა იგი აქტიურად ფუნქციონირებს. ამას გარდა მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ ერთ-ერთ ფილიალში ქალაქ ბათუმში ზუსტად იგივე სიმძლავრის მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფი შევიძინეთ და როგორც ჩვენ აჭარელ მოსახლეობას ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მათ არ მოუწიოთ თბილისში ჩამოსვლა უკვევისთვის და ადგილზე. თვითონ მაგნიტორეზონანსულ ტომოგრაფიას რაც შეეხება, დავიწყებ იმით, რომ კვლევის ეს სახეობა გახლავთ სრულიად უსაფრთხო, ამით იმის თქმა მინდა, რომ არანაირ დასხივებას პაციენტი არ ღებულობს. ხო, ეს რაღაცაა. დიახ, ეს ძალიან დიდი უპირატესობაა. აღარაფერს ვიტყვი იმ დიაგნოსტიკურ შესაძლებლობებზე და რადიოლოგთან მოსულ გამოსახულებაზე, რაც სწორი დიაგნოზის საწინდარია, აქ მინდა გამოყო რამოდენიმე ხაზგასასმელი მომენტი, რასაც თითოეული პაციენტი ჩვენთან მოსვლისას თავის თავზე გამოცდის იმ უპირატესობას, რაც ამ აპარატს აქვს. დავიწყებ იმით, რომ აღჭურულია რა ხელოვნური ინტელექტის და სხვადასხვა შესაძლებლობებით ის კვლევის ხანგრძლივობას, რაც ყველა პაციენტისთვის არც თუ ისე კომფორტულია გვირავში ხანგრძლივად გამოგვიცდია 50-დან 80%-ამდე ამცირებს კვლევის ხანგრძლივობას, რაც დამერსმუნე ძალიან რამდენს მოიც ერთი წამი, ანუ მე რო იმ დღეს ნახევარი საათი ვიწექი შეიძლება 15 წუთი კი ბატონო დიახ სრულიად შესაძლებელია. აი რა რამდენი წუთი არის საჭირო იმისთვის, რომ გაჩნია კვლევის სეგმენტი? მაგალითად არის კვლევების სეგმენტური კვლევები, შეგვიძლია 15-20 წუთში კი ჩავატაროთ. რა მაგარი, ეს ძალიან დიდი კომფორტია, მართლა, მეტყვი, თან ვიცით, რომ ამას რაღაც დისკომფორტები ზოგს და ხურული სივრცე აწუხებს, ზოგს რაღაცა სტრესი იქ. ზოგს არა, მე მგონი ყველას აწუხებს. რაღაცა სასიამოვნო პროცედურა ზოგადად არავისთვის არ არის და სწორედ ამიტომ სიმენსმა შეიმუშავა ეს ტექნოლოგია, რომ პაციენტს გაუადვილონ ამ კვლევის ჩატარება. გარდა ამისა, პაციენტის აპარატი აღჭურვილია განათების და ვენტილაციის სპეციალური ტექნოლოგიით, არის ძალიან კარგი ვენტილაცია და განათება და თავს ხონავს ნამდვილად ეს დახურული სივრცე შიში მათ არ აქვთ. ამას ემატება, რომ ცალკე ამისთვის საკმაოდ სოლიდური თანხა გადავიხადეთ, ვიდეო აუდიო მხარდაჭერა, რაც ნიშნავს რას, რომ პაციენტი წინასწარ მირჩევს მისთვის სასურველ რეპერტუარს კვლევის პროცესში. ისე რომ მოვიდე ხოლმე არ არის შესაძლებელი. მაინც და მაინც კვლევა. ისე გადის თუნდაც ეს 15-20 წუთი მისთვის უსმენს უყურებენ კიდეც კი სპეციალური სათვალის და მონიტორის საშუალებით ირჩევენ წინასწარ შერჩეულ სერიალებია პოპულარული. სერიალებია ბავშვთა ასაკში, მულტფილმები, ასევე რა ვიცი, აი ნებისმიერი. აგაშენად მიშოვენ კომფორტი იმისთვის, რომ ადამიანმა ეს დისკომფორტი მის გამო ზოგჯერ უარსაც ამბობენ ამ კვლევაზე, იმიტომ რომ საკმაოდ ხანგრძლივია, არასასიამოვნო შეგრძნებებთან არის დაკავშირებული და ამ ყველაფრის მოხსნის შემდეგ, რა თქმა უნდა, ეს ბევრ პრობლემას ხსნის. MRT გვაქვს მაგნიტორეზონანსული MRT და კატე შევადარებით. კომპიუტერო ტომოგრაფიაზე. რაც ყველაზე ხშირად უჩნდებათ ხოლმე კითხვა, რა დროს რომელი კვლევა სჭირდება ადამიანს? ეს ყველაფერი არის სისტემური და კომპლექსური თემა. ზოგადად ეს რომ გავშალოთ, მაშინ უნდა გამოვყოთ ორი ნაწილი. ეს არის გეგმიური რადიოლოგია, იგივე ამბულატორიული პროფილაქტიკური რადიოლოგია და ურგენტული რადიოლოგია. ამას აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ წვავე შემთხვევებში აუცილებელი ძირითადი არჩევითი მეთოდი მაინც კომპიუტერული ტომოგრაფია, იმიტომ რომ ის იძლევა ჰემორაგიული ტიპის მიმდინარე ცვლილებების, გუნკერის დაზიანების, პნემოთორაქსის, მისი დიაგნოსტირების საშუალებას.
თუმცა ამ შემთხვევაში MRT-ს როლი არის კარგება, იქიდან გამომდინარე რომ არის პათოლოგიები, როგორც არის აქსონალური დაზიანება, ზურგის ტვინის დაჟეჟულობა, რომელიც აუცილებლად MRT-ით უნდა მოხდეს მისი დიაგნოსტიკა. რაც შეეხება გეგმიურ კვლევებს, გეგმიურ კვლევებში ორი ძირითადი სისტემაა, ეს არის ნეირორადიოლოგია, თავის ტვინი ხერხემალი და სომატური კვლევა. ერთ მნიშვნელოვნად უნდა ითქვას, რომ ნეირორადიოლოგიაში MRT-ს აქვს თავისი პრივილეგიები, იმიტომ რომ მისი ვიზუალიზაციის ხარისხი ინფორმაციის დონე, რაც იძლევა ზოგადად მაგნიტურ რეზონანსული ტომოგრაფია, მით უმეტეს როდესაც სამ ტესლაზეა საუბარი, ის ვერც კი შეედრება სხვა კვლევებს. ანუ უკეთესად უარეზე არ საუბრობთ, ხო? დანიშნულება აქვს სხვადასხვა კომპიუტერულ ტომოგრაფიას და მაგნიტურ რეზონანსულ. ეს რომ დაინიშნოს, ამისთვის აუცილებელია პაციენტმა პირველში კლინიკის მიმართოს. მან ჩვენ ნებისმიერი კვლევიდან უნდა ვიცოდეთ თუ რა ინფორმაციის მიღება გვინდა. შეიძლება იყოს ძალიან მაღალი ტექნოლოგია, მაგრამ შენ ამა თუ იმ დიაგნოზის დიფერენცირებისთვის არ გჭირდებოდეს ეს კვლევა და ამისთვის არ არის სავალდებულო რომ თქვა უმაღლესი დონიდან დაიწყო და შედარება ხო იმის დამიხედვით თუ რომ ეს ერთი მეორეს ავსებს ეს არის მნიშვნელოვანი ეხა არსებობს ოქროს სტანდარტები ზოგადად საერთაშორისო პრაქტიკა არსებობს რომ თქვა ოქროს სტანდარტები რომელი კვლევა რომელი დაავადების დროს რომელი კვლევა უნდა ჩატარდეს თუმცა ეს შეიცვალა იმიტომ რომ თვითონ სისტემურად იცვლება ბევრი რამე ამაგერად დუოდენო პანკრეატიკული მიდამოს პათოლოგიების დროს ეს თქვა პანკრეასის ანაბოლიკ ზებს დროს ითვლებოდა მოდმინდა იყო მაგნიტურ რეზონანსული ტომოგრაფიის როლი მნიშვნელოვანი. ეს მნიშვნელობა არ დაკარგულა, ბუნებრივია, თუმცა ამ შემთხვევაში სტანდარტში ჩაეწერა კომპიუტერული ტომოგრაფიაც, იმიტომ რომ დეტალიზაციის ოპერაციის ხარისხის დადგენის თვალსაზრისით, ინვაზიის ხარისხის დადგენის თვალსაზრისით ამას ამდენი. თუ MRT-ზე 3 ტესლა მიმართულებაზე საუბრობდით, აქ რა უნდა ვიცოდეთ კატეს შემთხვევაში? ხო, საუბრობთ 160 შრიან კატე აპარატზე. ხო, რას შესაძლებლობებს იძლევა ეს? აქაც რა თქმა უნდა აპარატის სიახლეს აქვს რა გადაწყვეტილი მნიშვნელობა. რა თქმა უნდა, ზოგადად 21 საუკუნის გამოწვევა და სხივება. ამ შემთხვევაში ჩვენი აპარატი უზრუნველყოფილია ინტეგრირებული პროგრამებით, რომლებიც დაახლოებით 75%-მდე აღწევს დასხივების დონეს. ეს ძალიან დიდი ციფრია და განსაკუთრებით ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა COVID-ის პერიოდში და ჩვენ ამაზე არაერთხელ გვისაუბრია. ამავდროულად მნიშვნელოვანია, რომ ბარიატიული პაციენტების დროს, როდესაც ახლა 200 კილოზე მეტია პაციენტი, მისი მიღების შესაძლებლობა ყველა აპარატს არ აქვს. ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანია. კენტრი, თქვა ამ შემთხვევაში საწოლის მოცულობიდან გამომდინარე შესაძლებელია რომ მივიღოთ. უი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია მართლა, იმიტომ რომ და პლუს კიდე მინდა და ერთი დეტალისთვის მიმექცია ყურადღება თქვენ სტუდიაში და განსაკუთრებით მადლობა, რომ ჩვენ ხშირად გვისაუბრია სკრინინგის თემებზე, მაგრამ ამ შემთხვევაში ცოტა უფრო მეტ როლს მივანიჭებდი ინსულტის პრევენციის ელემენტებიდან გამომდინარე. კომპიუტერული ტომოგრაფიის პრივილეგია ზუსტად ის არის, რომ სიზარღვების დეტალიზაციის შესაძლებლობა. და ამის პრევენციის საშუალებაა. რა თქმა უნდა, როდესაც ინსულტის ძირითადი ერთ-ერთი ძირითადი გამომწვევი მიზეზი არის სიზარღვეში არსებული პათოლოგიები. ამაგრად კაროტები, კისრის სიზარღვების გამოკვლევა, მუცლის აორტის და ქვედა კიდურების თითქმის არტერიის სიზარღვების გამოკვლევა, იქ რო აღმოჩენილი იქნება სტენოზი, დისექცია, ოკლუზია, თქვა პათოლოგიური დაკლაკნილება, იქ ყალიბდება ათეროსკლეროზური პლაკი, თრომბი, რომელიც შემდგომ. ბარე რეკომენდაციას რო გავცეთ, რამდენი შეიძლება იქნება გადამოწმებისთვის კარგი ვიზიტი? როგორ არის ეს პირველ რიგში? ჩვენ არ უნდა დაგავიწყოს, რომ კომპიუტერული ტომოგრაფია არის მაიონიზირებელი გამომსხივებით მიმდინარე. აქედან გამომდინარე ულტრაბგერით მოწდება პირველ ეტაპზე და ულტრაბგერაზე როდესაც უკვე მიზანი მიმართული, იქიდან უკვე მიზანი მიმართულად უშვებს კლინიკას. გადამისამართება ხდება. გასაგებია. აუცილებლად უნდა ვისაუბროთ ახალი სიცოცხლის შეთავაზებებზე, ხო, იმისთვის რომ ხელმისაწვდომობა იყოს კერძო და ზღვებთან ურთიერთობა და ასე შემდეგ. დიახ, გეტყვით ამის შესახებაც. მიუხედავად იმისა, რომ ეს ტექნოლოგიები საკმაოდ ძვირადღირებულია და კლინიკას ზოგადად საკმაოდ ისეთი სოლიდური თანხის ინვესტიცია დაჭირდა, ჩვენი ხედვა გახლავთ შემდეგი, რომ კვლევაზე ფასი უნდა იყოს ხელმისაწვდომი რიგითი ქართველისთვის და ეს ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ მოსახლეობას ჰქონდეს ხელმისაწვდომობა. სწორედ ამის გამო ჩვენთან არის მუდმივად აქციები, რომლებიც მორგებულია სხვადასხვა ფენას, კონტინგენტს, გვაქვს კომბინირებული აქციები სხვადასხვა სპეციალისტებთან, რომლის საშუალებითაც ჩვენი ფასები არის სრულად ხელმისაწვდომი ყველასთვის. მათ ეს ინფორმაცია შეიძლება მიიღონ ჩვენს Facebook-ზე, ასევე საიტზეც. აქვე დავძინე რომ გვაქვს
ვიღებ თითქმის ყველა სახის სადაზღვეო, კერძო სადაზღვეო კომპანიებთან თანამშრომლობთ და ჩვენს კლინიკაში ხდება ამ კვლევის დაფინანსება პაციენტისთვის, რომ მინიმალური დანახარჯი იყოს პირადი. ხელმისაწვდომა მართლა მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ერთია რომ გქონდეს აპარატი და მეორე თუ ვერ მოვედი, ეგრე არ მინდა. და ალბათ ბოლოს კიდევ ერთხელ ხაზი უნდა გაუსვათ იმ შესაძლებლობას, რომ თელი სხეულის კვლევა არის, ხო ეს რას ნიშნავს და რა პასუხსაც? ეს ნიშნავს რას, რომ როგორც ბატონმა გიორგიმ თქვა, რომ თავარი განსხვავება კომპიუტერული ტომოგრაფსა და რეზონანსული ტომოგრაფ შორის გახლავთ ის, რომ მაიონიზებული გამოსხივება MRT შემთხვევაში არ აქვს. შესაბამისად, MRT შეგვიძლია გამოვიყენოთ სკრინინგული, ანუ სკრინინგული მიზნებისთვის. ჩვენ ახალ სისტემაში გვაქვს მთლიანი სხეულის კვლევები, რომლის საშუალებითაც დეტალურად ვიკლებთ ადამიანის თხემიდან ტერფამდე. ის აერთიანებს 4 ყველაზე მნიშვნელოვანი სისტემის დეტალურ კვლევას. ეს გახლავთ თავის ტვინის, ზურგის ტვინის, მუცლის და მცირემენჯის დეტალური კვლევები და მიმოხილვითი კვლევა ყველა სახსრის, გუნკერდის რეგიონის, კისრის რეგიონის, ასევე შენ კვლევა დაგჭირდეს და მოკეთე. მე თავი ალბათ ისიც არის გასათვალისწინებელი, რომ ამ შესაძლებლობების გამოყენება შეუძლია ყოველას, ამისთვის არსებობს სპეციალური შეთავაზებები, რაც დეტალურად იქნება მოწოდებული პაციენტების ფეისბუქსა და სოციალურ. კი ხუმრობ მაგრამ რომ დავფიქრდი, ხერხემლის თი აქ არის მაგ გამოსაკვლევი და ერთ-ერთი სერიალის ბოლო სერია ვერ ვნახე ერთი თვეა და მე მგონია ამ ორს ერთად გავაერთიანებ ახალ სიცოცხლეში. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა, რომ შეხვდით ჩვენთან ერთად ჩვენს მაყურებელს.